2 სექტემბერს ვიმყოფებოდი აქციაზე. აქციის დასრულების შემდეგ ჩემს მეგობრებთან ერთად მოვდიოდი ოპერის მოპირდაპირე მხარეს. მივემართებოდით პარლამენტის ტერიტორიისკენ, რა დროსაც ერთმა პოლიციელმა ჩემსკენ გამოიშვია თითი და თქვა, რომ აი ეს უნდა დავაკავოთო. მე ვერ გავიგე, ჩემ მეგობარმა მითხრა, რომ გაკავებენ ახლაო. მე ვერ მივხვდი რაზე უნდა დამაკავონ, თქო, ვკითხე. და ვერ ვიაზრებდი იმ მომენტში რა დავაშავე, თუმცა ბევრი პოლიციელი რომ მომივარდა და დამიწყეს გაჩვა და ერთი გაწევა გამოწევა რო აწყდა და კივილი წივილი, მერე მივხვდი რომ უკვე წასულია მეთქი ჩემი საქმე და გადაგვიყვანეს მინივენში და როდესაც გადაგვიყვანეს მინივენში, ის კაცი დამემუქრა, ვინც ჩემი დაკავების ბრძანება გასცა და თავიდან ცოტა შაუზად გავხდი, მაგრამ მერე ალბიმ და თათიამ მომხედეს, გამომყვნენ და ჩემთან ერთად იყვნენ და როდესაც მივედით შუშებიან შენობაში, ჩაგვირთეს გათბობა ამ სიცხეში, წარმოიდგინეთ 45 გრადუს სიცხეში ჩაგვირთეს გათბობა და ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი ჩვენთვის. ხო, დღეს დამაჯარიმეს 5000 ლარით და არა უშავს, ცეცხლი ოლიგარქია, თავისუფლება რეჟიმის წყვეს, მათი და ვიცი თუ ნახავს როდესაც ამ ვიდეოს, ძალიან მიყვარს და თავისუფლება რეჟიმის წყვეს როცა ვიძახი, სულ ეგ მახსენდება, იმიტომ რომ იქ ვიყავი როცა მათ დააკავეს და მინდა რომ ძალიან მალე დაბრუნდნენ ჩვენი ბიჭები და ერთად ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან.